გამარჯობა ყველას. გადავიდეთ მე-14 თავზე. Les indéfinis. თემა არის განუსაზღვრელები. თუ რა არის განუსაზღვრელი კერძოდ, ამას ვნახავთ გრამატიკულ ნაწილში. დავიწყოთ დიალოგის კითხვა. Aimez-vous la poésie? გიყვართ პოეზია? Simon. Est-ce que tu aimes lire? კითხვა გიყვარს? Simone ეკითხება კლემანს. კლემანი პასუხობს. Ah oui, j'adore lire. კი, ძალიან მიყვარს. გიждები კითხვაზე. En fait, je lis quelque chose chaque soir avant de me coucher. სიმართლე გითხრა, ყოველ საღამოს ვკითხულობ რაიმე, quelque chose რაიმე, avant de me coucher. სანამ დავიძინებ. Simon. Qu'est-ce que tu préfères lire? Risi კითხვა გირჩევნია. Clément. Ça dépend. გააჩნია. Certains jours, ზოგიერთი დღე, je préfère lire un roman. ზოგიერთი დღე ვამჯობინებ წავიკითხო რომანი. D'autres jours, de la poésie. სხვა დროს მირჩევნია პოეზია. Simon. Qu'est-ce que tu lis en ce moment? Რას კითხულობ ახლა? Tu lis quelque chose d'intéressant? რაიმე საინტერესოს კითხულობ? Clément. კლემანი პასუხობს. Oui, je lis quelque chose de très beau. რაღაც ძალიან ლამაზ, ძალიან კარგს ვკითხულობ. Je lis quelques poèmes de Prévert. ვკითხულობ პრევერის ლექსებს. პრევერი არის ფრანგი პოეტი. Simon. Simone ეკითხება. C'est qui Prévert? პრევერი ვიღაა? Clément. კლემანი პასუხობს. Tu ne connais pas Prévert? პრევერი არ იცი? Mais tu connais rien. ესე იგი არაფერი გწოდნია. Tout le monde connaît Prévert. ყველა მიცის პრევერი. C'est quelqu'un de merveilleux. ეს არის ვიღაც განსაკუთრებული, არაჩვეულებრივი. C'est un grand poète de 20e siècle. იგი მე-20 საუკუნის დიდი პოეტია. Simon. Je connais juste quelques écrivains modernes. მხოლოდ რამოდენიმე თანამედროვე მწერალი ვიცი. Tu sais, moi, la littérature... ხომ იცი მე და ლიტერატურა? Tu connais tous les poèmes de Prévert? პრევერის ყველა ლექსი იცი? Clément. Oui. Oh oui. Je connais plusieurs poésies. კი, ვიცი რამდენიმე არაერთი ლექსი. Par exemple, მაგალითად, j'aime beaucoup, ძალიან მომწონს. და ლექსის ციტირებას ახდენს. Pour faire le portrait d'un oiseau, ეს არის ლექსის სახელი, რომელიც არის პრევერის ძალიან ცნობილი ლექსი. და იმისათვის, რომ ჩიტის პორტრეტი დავხატოთ, მე მგონი ასე ითარგმნება დაახლოებით. Je me rappelle seulement quelques phrases par cœur. მხოლოდ რამოდენიმე ფრაზა მახსოვს ზეპირად. Par cœur, ნიშნავს ზეპირად. C'est le début, je crois. ეს არის დასაწყისი, je crois. ასე მგონია. Le début არის დასაწყისი. Peindre d'abord une cage avec une porte ouverte. Peindre ensuite quelque chose de joli, quelque chose de simple, quelque chose de beau, quelque chose d'utile pour l'oiseau. Თავიდან peindre d'abord une cage avec une porte ouverte. დავხატოთ თავიდან გალია ღია კარებით. Une porte ouverte არის ღია კარები. Peindre ensuite quelque chose de joli, quelque chose de simple. შემდეგ დავხატოთ რაიმე ლამაზი, რაიმე უბრალო. Quelque chose de simple, რაიმე უბრალო. Quelque chose de beau, რაიმე კარგი. Quelque chose d'utile pour l'oiseau. რაიმე სასარგებლო ჩიტისთვის. Simon. Ah ouais, c'est pas mal. ხო, ცუდი არ არის. C'est dans quel livre?
ეს რომელ წიგნშია? Clément. C'est quelque part dans ce livre Parole. Ah voilà, page 54. ეს არის წიგნში სიტყვები. Quelque part ნიშნავს სადღაც. Quelque part dans ce livre, სადღაც ამ წიგნში. Ah voilà, page 154. Ai გვერდი 154. Tu vois, chaque poème a un style différent. ხედავ, ყველა ლექსს აქვს თავისი განსხვავებული სტილი. Certains poèmes sont très courts. ზოგიერთი ლექსი არის ძალიან მოკლე. D'autres très longs. ზოგიერთი მათგანი არის ძალიან გრძელი. D'autres très longs. Certains sont romantiques. ზოგიერთი არის რომანტიული. D'autres ironiques. ზოგიერთი ირონიული. Simon. Et Prévert a écrit quelque chose d'amusant. Prévert-მა რაიმე გასართობიც დაწერა? Clément. Oui, bien sûr. კი, რა თქმა უნდა. Il y a plusieurs poèmes amusants. არის რამდენიმე სასაცილო ლექსიც. Cortège ou les belles familles. Cortège არ ვიცი რა არის. და belle famille ლამაზი ოჯახები. Simon, tu as vraiment tous les livres de Prévert dans ta bibliothèque? მართლა ყველა წიგნი გაქვს პრევერის შენს ბიბლიოთეკაში? Clément. Oui, je crois. Კი, ასე მგონია. J'ai aussi plusieurs livres de poésie américaine, anglaise, allemande. ასევე მაქვს არაერთი წიგნი ამერიკული, ინგლისური და germanuli poésiიდან. Simon, dis-moi, où est-ce que je peux acheter des livres de Prévert? მითხარი, სად შემიძლია შევიძინო პრევერის წიგნები? Clément, dans toutes les bonnes librairies. ყველა კარგ ბიბლიოთეკაში. ეს იყო დიალოგი. კოხტეჟს ვნახავ ნიშნავს და დაგიწერთ კომენტარებში. გრამატიკული ნაწილი. თუ. ანუ აქ გვეხსნიან რა არის ეს ანდეფინი, განუსაზღვრელები. თუ. თუ არის ყველა. Invariable. Rien. Rien, ანუ თუ და rien არის ერთმანეთის ანტონიმი, ნიშნავს ერთმანეთის საწინააღმდეგო რამეს და ქართულად ითარგმნება თუ ყველა და rien არაფერი ან არც ერთი. არაფერი. Il sait tout. მან იცის ყველაფერი. Il comprend tout. მას ესმის ყველაფერი. და ამის შეტრიალებული ფორმა იქნება Il ne sait rien. მან არაფერი არ იცის. Il ne comprend rien. მას არაფერი ესმის. Tout va bien. ყველაფერი კარგადაა. Tout est prêt. ყველაფერი მზად არის. და ამის საწინააღმდეგო იქნება Rien ne va. არაფერი კარგად არ არის. Rien ne prêt. არაფერი მზად არ არის. შემდეგ არის tout le, toute la, tous les et toutes les. აქ გვეუბნებიან, ანუ პირველი თუ იყო ყველაფერი. ზოგადად იყო და აქ როდესაც არტიკლი მოყვება უკვე ხვდებით რომ რაღაცაზეა საუბარი და გავიგებთ რაზე ვთქვათ tous les matins ნიშნავს ყოველ დილას. სხვადასხვა არტიკლი იმიტომ უწერია რომ როგორც ვიცით ფრანგულში სიტყვები არის მდედრობითი და მამრობითი სქესის le, la და tous les არის ყველა მდედრობით მამრობითი და toutes les არის ყველა მდედრობითი. ნახოთ მაგალითები. Tout le monde comprend. ყველას ესმის. Toute la ville est décorée. მთელი ქალაქი არის მორთული. Tous les voisins sont en vacances. ყველა მეზობელი არის არდადეგებზე. Toutes les maisons sont blanches. ყველა სახლი თეთრია. შემდეგი არის quelque. Quelque ნიშნავს რამოდენიმე. ანუ ბევრი არა, ვთქვათ
2 3 4 და არა 1000. Quelques ნიშნავს რამდენიმე. J'ai quelques amis ici. აქ რამოდენიმე მეგობარი მყავს. Ils vont acheter quelques livres. იყიდიან რამოდენიმე წიგნს. ნახეთ, ils vont acheter წინა გაკვეთილში რო ვისწავლეთ future proche, ეგ არის. ლურჯ ჩარჩოში წერია ce mot est toujours au pluriel. სიტყვა quelque რამოდენიმე გვეუბნებიან, რომ არ არსებობს მხოლობით რიცხვში. ყოველთვის უნდა ჩავწეროთ მრავლობითში. certaines. Pas tout. ნიშნავს ყველა არა. Ces mots sont toujours au pluriel, იგივეს გვეუბნებიან, ეს სიტყვა არის ყოველთვის მრავლობითში. ანუ, აქ როდესაც გვინდა განვაზოგადოთ რაღაც, მაგრამ ყველა ადამიანი დავუშვათ, რომ არის თუნდაც ერთი ადამიანი ან ერთი რამ, რაც გამონაკლისია, ამ შემთხვევაში უნდა ვთქვათ certains და არა tout. Certains font du sport, d'autres font de la musique. ზოგიერთი სპორტით დაკავებულია, ხოლო სხვები კი მუსიკით. ანუ არ ვიცით ჩვენ რამდენი ადამიანია სპორტით დაკავებული და რამდენი მუსიკით, მაგრამ ვიცით, რომ ორივე მათგანი ბევრს აინტერესებს. ამიტომ კარგი იქნება თუ გამოვიყენებთ certains. უფრო სწორია, ვიდრე ვთქვათ tout un quelque. აზრობრივად ყველაზე მეტად ჯდება certains. ზოგიერთი ადამიანი. შემდეგი არის plusieurs. plusieurs არის რამოდენიმე არაერთი. ქართულად პირდაპირ ვთარგმნოთ არის არაერთი. plus qu'un ნიშნავს ერთზე მეტი. ანუ შეგიძლიათ plusieurs თქვათ ორ რამეზე, ორ ადამიანზე და ასევე თქვათ 10 ადამიანზე. ყველაფერი რაც არის ერთზე მეტი არის plusieurs. ხოლო ზემოთ რაც ვთქვით certains ისინი უფრო ნაკლებ რაოდენობაზე ვრცელდება. ესე იგი, vous avez des amis étrangers? გყავთ თუ არა უცხოელი მეგობრები? Oui, j'ai plusieurs amis étrangers. კი, მყავს არაერთი ან რამოდენიმე უცხოელი მეგობარი. ანუ ყავს არაერთი უცხოელი მეგობარი. Elle va souvent au cinéma. ხშირად მიდის თუ არა კინოში? დადის ხშირად კინოში? Oui, elle va au cinéma plusieurs fois par mois. კი, ის დადის კინოში რამდენიმეჯერ თვეში. არ ვიცით რამდენჯერ დადის, მაგრამ ვიცით, რომ ერთზე მეტჯერ მიდის. Quelqu'un. Quelqu'un ნიშნავს ვიღაცა და personne ნიშნავს არავინ. Je connais quelqu'un qui habite à San Francisco. ვიცნობ ვიღაცას, ვინც ცხოვრობს სან-ფრანცისკოში. Est-ce que quelqu'un parle le polonais ici? ვინმე თუ საუბრობს აქ პოლონურად? Non, personne ne parle le polonais. არა, პოლონურად აქ არავინ საუბრობს. შემდეგი არის quelque chose, რაღაცა. და quelque chose de უკვე quelque chose de და ზედსართავი სახელი quelque chose de დრო რაღაც სასაცილო მაგალითად. და rien de არაფერი. Rien d'intéressant, არაფერი საინტერესო. Je cherche quelque chose de joli pour ma chambre. Რაიმე ლამაზს ვეძებ ჩემი ოთახისთვის. Je ne trouve rien de beau. ვერაფერი კარგი ვერ ვიპოვე. შემდეგი არის quelque part, სადღაც, dans un endroit indéterminé, რაც ნიშნავს რომელიღაც ადგილი, რომელიც არ არის განსაზღვრული. ანუ როცა არ ვიცით ვიღაც სად არის, ვამბობთ სადღაც. Où est le restaurant? სად არის რესტორანი? Quelque part dans le centre-ville. სადღაც ქალაქის ცენტრში. ანუ კი ვიცით რომ ეს არსებობს და სადღაც არის, მაგრამ არ ვიცით სად, ამიტომ
ვიტყვით quelque part. და chaque არის თითოეული. Chaque élève a un dictionnaire. თითოეულ მოსწავლეს აქვს თითოეულ მოსწავლეს აქვს ლექსიკონი. და ბოლო წინადადება quand je suis en vacances, როდესაც ვარ არდადეგებზე, j'envoie chaque fois des cartes postales. ყოველ ჯერზე, ანუ შეიძლება თარგმნოთ თითოეული და ასევე თითოეულ ჯერზე ქართულად არ ითარგმნება ლამაზად, ამიტომ ვიტყვით ყოველ ჯერზე. ყოველ ჯერზე ვაგზავნი carte postale არის საფოსტო ბარათი. გადავიდეთ სავარჯიშოებზე, რომელიც არის 53 გვერდზე. Relevez les indéfinis dans le dialogue. უნდა მოიძიოთ ჩვენს წაკითხულ დიალოგში ის სიტყვები, რომელიც არის les indéfinis, ანუ განუსაზღვრელი სიტყვები. მოიძიეთ, თქვათ quelque part, chaque, plusieurs და ასე შემდეგ. და თუ ამობერტელი გაქვთ წიგნი ხაზი გაუსვით, თუ არა და თქვენთვის ამოიწერეთ. მეორე. Complétez par tout ou rien. შეავსეთ tout un rien. ყველაფერი ან არაფერი. მაგალითად, თქვენზეა დამოკიდებული, მოკლედ, უნდა მიხვდეთ, რომელი ჩდება უფრო ლოგიკურად. Il sait tout. ანუ ნახეთ, თუ ჩავწერთ il sait tout, მაგ შემთხვევაში ნიშნავს, რომ მან იცის ყველაფერი. Il sait rien თუ ჩავწერთ, ნიშნავს, რომ მან არაფერი იცის, მაგრამ ამ შემთხვევაში დაგვჭირდება ne, უარყოფითი ნაწილაკი. რადგან ეგ არ წერია, ესე იგი, მან თუ არაფერი არ იცის, მაშინ ne არ წერია და შესაბამისად სწორი არის tout. Il sait tout და il ne sait rien. სწორი ესეა. მეორე, nous faisons rien ici, nous faisons tout ici. Nous faisons tout ici, ჩვენ აქ ყველაფერს ვაკეთებთ. იგივე აქაც შეიძლებოდა rien გეგონოთ, რომ ჩვენ აქ არაფერს ვაკეთებთ, მაგრამ ne ნაწილაკი რადგან არ არის, შესაბამისად არ იქნება სწორი და არ იქნება rien. იქნება nous faisons tout ici. ჩვენ აქ ყველაფერს ვაკეთებთ. Je ne comprends. აი რადგან აქ არის უარყოფითი, ამიტომ ჩავწერთ rien. Je ne comprends rien. არაფერი არ მესმის. მეოთხეშიც იგივეა, tu ne vois rien. ვერაფერს ვერ ხედავ. და tu ne vois tout, ყველაფერს ანუ tu ne vois მაშინ იქნებოდა pas tout. ყველაფერს ვერ ხედავ, რადგან არ არის pas, ამ შემთხვევაში უნდა ჩავწეროთ rien. ანუ ან იქნებოდა je ne vois pas tout, ყველას არ ვხედავ, ან je ne vois rien. არაფერს არ ვხედავ. მეხუთე. Elle connaît tout, მან ყველაფერი იცის და დარჩენი სამი თქვენით გააკეთეთ და როგორც ვთქვით, ასტუსი მოგეცით მინიშნება, რომ ne სადაც წერია, მანდ უნდა rien. Alors, compléter par tout un certain chaque. აქ უნდა ჩავწეროთ ან ყველა, ან ზოგიერთი, ან თითოეული. Il y a des boulangeries dans და არ დაგავიწყდეთ ტუს შეთანხმება სქესთან და რიცხვთან. ქალაქი არის მდედრობითი სქესის სიტყვა, აქ არის მრავლობითში, ამიტომ უნდა ვთქვათ Il y a des boulangeries dans toutes les villes de France. საფრანგეთის ყველა ქალაქში არის პურფუნთუშეულის მაღაზია. Deuxième, მეორე, beaucoup de courrier. Chaque jour, il reçoit beaucoup de courriers. ყოველ დღე ის იღებს ბევრ წერილს. ასევე შეიძლება ყოფილიყო სწორი tu, მაგრამ უნდა ყოფილიყო არტიკლი. ნახეთ, რო ყოფილიყო les jours, მაშინ შეგვეძლებოდა გვეთქვა tous les jours il reçoit beaucoup de courriers. მაგრამ რადგან არტიკლი არ წერია, ამ შემთხვევაში უნდა ვთქვათ chaque.
იმიტომ რომ chaque არასდროს წარმოსდევს არტიკლი. chaque les jours არ არსებობს, უნდა იყოს chaque jour. ანუ chaque და არსებითი სახელის წინ ზედსართავი ესა არტიკლი აღარ არის საჭირო და tous შემდეგ არტიკლი საჭიროა. Nous prenons des photos de chaque anniversaire. ჩემი აზრით. ყოველ დაბადების დღეზე ვიღებთ თითოეულ დაბადების დღეზე ვიღებთ ფოტოს. Il sait tout. მან ყველაფერი იცის. À Paris, il y a des touristes de toutes les nationalités. აქ არის tout ბოლოში ES-ით. რადგან nationalité არის დედრობითი სქესის სიტყვა და აქ არის მრავლობითში ჩასმული. პარიზში შეხვდებით ყველა ეროვნების touristes. Tout le monde parle de ce film. ყველა ამ ფილმზე საუბრობს. Tous les pianistes jouent d'œuvres de Chopin. ყველა პიანისტი უკრავს შოპენის შემოქმედებას. Personne mange. Certaines personnes ne mangent pas de viande. ზოგიერთი ადამიანი არ ჭამს ხორცს. Certains films sont violents. ზოგიერთი ფილმი არის ძალადობრივი. და c'est chaque fois la même chose. ყოველ ჯერზე იგივე. ანუ ყოველ ჯერზე იგივეა, არ იცვლება. მეოთხეში უნდა ჩასვათ quelqu'un, quelque chose ou quelque part. ანუ quelqu'un არის ვიღაცა, quelque chose არის რაღაცა და quelque part არის სადღაც. Mes anciens voisins habitent maintenant. ჩემი ძველი მეზობლები ცხოვრობენ dans le nord. ჩრდილოეთში. უნდა ვთქვათ quelque part dans le nord. ჩემი ძველი მეზობლები ცხოვრობენ ახლა სადღაც ჩრდილოეთში. Je connais quelqu'un qui travaille en Australie. ვიცნობ ვიღაცას, ვინც მუშაობს ავსტრალიაში. Je dois acheter quelque chose pour l'anniversaire de mon ami. უნდა ვიყიდოს რაღაცა ჩემი მეგობრის დაბადების დღისთვის. Mon ami est quelqu'un d'intelligent. ეს გამოთქმა არის il est quelqu'un de და უნდა ვთქვათ ზედსართავი სახელის ის არის ვიღაც. ანუ ეს ნიშნავს რომ ჩემი მეგობარი არის განათლებული. გვინდა ვთქვათ რომ არის სასაცილო, შეგვიძლია ვთქვათ mon ami est quelqu'un de drôle. ჩემი მეგობარი არის სასაცილო. თუ გვინდა ვთქვათ რომ ჩემი მეგობარი არის ბოროტი, შეგვიძლია ვთქვათ mon ami est quelqu'un de méchant. და ასე შემდეგ. მეხუთე, tu comprends quelque chose à ce texte? რაიმე გესმის ამ ტექსტში? და მეექვსე, mes clés sont quelque part dans la maison. ჩემი გასაღები არის სადღაც სახლში. და ბოლოს, à vous, თქვენზეა, répondez librement en utilisant უპასუხეთ თავისუფლად ამ სიტყვების გამოყენებით. quelque ზოგიერთი, რამდენიმე, certains, ზოგიერთი, plusieurs, რამოდენიმე, ან შეგვიძლია ვთქვათ ბევრი, არაერთი. Est-ce que vous avez des amis? ყავთ თუ არა მეგობარი? შეგიძლიათ უპასუხოთ j'ai quelques amis, j'ai plusieurs amis და ასე შემდეგ. Est-ce que vous avez des livres en français? გაქვთ თუ არა წიგნები ფრანგულად? Est-ce que vous faites souvent le ménage? ხშირად ალაგებთ თუ არა სახლს? Est-ce que vous regardez une seule chaîne de télévision? ტელევიზორში მხოლოდ ერთ არხს უყურებთ? Est-ce que vous écoutez la radio plus qu'une fois par semaine? მხოლოდ ერთზე მეტჯერ უსმენთ რადიოს კვირაში? Où est-ce qu'on peut acheter du lait? სად შეგვიძლია შევიძინოთ რძე?
Où est-ce qu'il y a de bons restaurants dans votre pays? სად არის კარგი რესტორნები თქვენს ქვეყანაში? ანუ ამ შეკითხვებზე შეგიძლიათ უპასუხოთ les indéfinis იმ განუსაზღვრელი სიტყვების დახმარებით, რომელიც გრამატიკაში ვისწავლეთ. თქვენზეა დამოკიდებული, რომელს უპასუხებთ. მაგალითად, est-ce que vous avez des amis? ყავთ თუ არა მეგობარი, j'ai quelques amis, j'ai aucun ami და ასე შემდეგ. მოკლედ, მთავარია რომ ერთ-ერთი ამოარჩიოთ. წარმატებები დღეს მოვჭით ამით და შემდეგ შეხვედრამდე.